კვადრო მიმართოთ პოლიციას რა, კანონდამცველს და იქ დაგიწყებენ ახლა. Ну, ასე რომ თქვა დასმენა რა, ცოტა უხეშად რომ თქვა ჩაშვება. Ან თქვენის ცხვენიათ რომ მიმართოთ კანონის დამცველს, რომ ვიღაცა დეგენერატი არ ითვალისწინებს შენ აზრს. კაი, კანონდამცველთა თუ ვერ მიხვალ, წადი და მოსხოვე ზედამხედველს, თავზე რო გადგათხოვნი და რო გეუნებიან, აი ეს გააკეთე, ის გააკეთე, ის გააკეთე. ადექი და მაგათ მოსხოვე, რომ ჩვენ რო ამას ვაკეთებთ, შენ ნება იბოძე და იზრუნე, რომ აი ესენი ვიღაცა ღორიშულები რო ყრიან, ხო რო? იმათმაც ჭვაისავლონ. აქედან გამომდინარე გიხსნით მე თქვენ რო ადამიანი, რომელიც შენს აზრს არ ითვალისწინებს, ხო? და ადამიანი, რომელიც დაბინძურებას არ ითვალისწინებს, აქედან გამომდინარე, ხო, ლოგიკური არის. ახლა მარტივად აგიხსნით ამ საქციელს. მაგალითად, თუ დასმენ, ანუ თქმა კანონდამცველთან, ან თქმა ვიღაცასთან, რომ იცი რა, აი ეს მე უხეშობს, ცუდად მე პასუხობს, აი რო დავინახე დაგდებული და ასე შემდეგ, და მე მიუთითე რა ტოვაგდებ და იმან დაგიწყო რა შენი საქმეა და შენი საქმე ის არის, მიდი დაახე ახვეტე ეს ან რაღაცა მაგ დაგვარი რა, ცუდად რო პასუხობენ რა, მე მესმის თქვენი. ეხლა შენ წარმოიდგინე, ის უფრო მეტი თავხედობა არ არის მე მაგისი დედავატირე, რომელი ჩაშვებაზე არის საუბარი, როცა თვითონ ღორია, ვები? და იმას ვერ იაზრებს რომ რას აკეთებს. ეგ კაცური არის, ეგ ვაჟკაცური არის, რასაც აკეთებს.